ეს არის ჩოხოსანთა საქართველოს ჩოხოსანთა ორგანიზაციის მიერ ორი წიგნის პრეზენტაცია. ეს ორივე წიგნი გააკეთა ჩოხოსანთა ორგანიზაციამ. პირველი ერთი წიგნია ლექსები პატრიარქს, ხოლო მეორე პოეტი ლილი ნუცუბიძის ლექსთა კრებული. ქალბატონი ლილის ლექსები თითქმის ყველა ამღერებულია მთელი საქართველოს მღერის ისეთმა პოპულარულმა და ძალიან ცნობილმა და ძალიან საყვარელმა კომპოზიტორებმა, როგორც არიან ნუნუ გაბუნია, რუსუდან სერბისკვერაძე, ქალბატონი მარიკა კვალიაშვილის, ესაა ლილი კონემსაძე, ეკა თევზაძე და კიდევ ძალიან ბევრი სხვა. ქეთი გაბისიანი არ დამავიწყდეს. აი, ყველა თავისი წვლილი შეიტანა. ანუ ყველასთვის ძალიან მისაღებია ქალბატონ ლილის პოეზია და როგორც თვითონ ამბობენ, მის ლექსებს სიმღერის გარეშე ვერ ვკითხულობთო. გადაწყვიტა კრებული გამოეშვა, ეს პირველი კრებულია, სადაც რაც შეგვეძლო ჩვენ იმ პოეტების, ცნობილი პოეტების, ახალგაზრდა პოეტების ლექსებია შეკრებილი, რომელიც ეძღვნება ჩვენს პატრიარქს, ჩვენს სულიერ მამას ილია მეფეს. შეიძლება ყველა ლექსები ვერ მოხვდა, მაგრამ იმედი გაქვს, რომ შემდეგ იგივეს იგივეს უკვე ორტომეური იქნება. ამიტომ მე მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა უთხრა ყველა იმ პოეტს, იმ დამწერლს, ნობილს, რომელიც აქაც არიან, რომელმაც მიუძღვნეს, უწმინდესა და უნეტარეს თავისი გულის ნაწილი. ეს არის ეს წიგნი, რომელსაც ყველა მიიღებს დღეს საჩუქრად. ახალში შევიშია, ხელი იმ სულების თქმობებს ისია, აუ პატარა